მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია, მე კი ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. გასულ კვირას რეგიონში იმყოფებოდა რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე, რომელმაც განაცხადა, რომ 2020 წელს სამცხე-ჯავახეთისთვის რეგიონული განვითარების ფონდიდან დაახლოებით 33 მილიონი ლარია გამოყოფილი და ამ თანხით 51 პროექტი შესრულდება. მათი ნაწილი უკვე დასრულებულია, ნაწილი მიმდინარეობს, ნაწილი კი, როგორც განაცხადა მინისტრის მოადგილემ, პანდემიამ შეუშალა ხელი და ცოტა გადაიწია დროში. მაგრამ ეს არის მხოლოდ რეგიონული განვითარების ფონდიდან გამოყოფილი თანხა, ამის გარდა რეგიონში კიდევ არსებობს სხვა პროგრამით გამოყოფილი პროექტები, დაფინანსებული პროექტები და უფრო ვრცლად ვისაუბრებთ ამ პროექტების შესახებ დღევანდელ გადაცემაში. გადაცემის სტუმარია სამცხე-ჯავახეთის სამხარეო რწმუნებულის პირველი მოადგილე ბეტონ შალვაბერძენიშვილი. მოგესალმებით ბეტონ შალვაბერძენიშვილი. მოგესალმებით თქვენ და თქვენს მსმენელს. მადლობა მობრძანებისთვის. დავიწყოთ საუბარი იმით, რომ რეგიონული განვითარების მინისტრის მოადგილემაც ბრძანა, რომ ჩვენთან 33 მილიონი ლარის პროექტი განხორციელდება. დავიწყოთ იმ ყველას ვერ ჩამოვთვლით, რა თქმა უნდა, 51 პროექტია. თუმცა შეგვიძლია მასშტაბური პროექტები გამოვყოთ, რაში გაიწერა ეს თანხა 2020 წელს. პრინციპში მე შემიძლია ზუსტი ციფრი კითხა, ეს არის 33 მილიონზე მეტი არის, უკვე 33 მილიონი 682000-ია. და პროექტების რაოდენობა არის 63. დიახ. აქედან ადიგენის მუნიციპალიტეტში ხორციელდება 9 პროექტი, ასპინძაში ხორციელდება 8 პროექტი, ახალციხეში ხორციელდება 21 პროექტი, ახალქალაქში 6 პროექტი, ბორჯომში 12 პროექტი და ნინოწმინდაში 7 პროექტი. კი ბატონო, ანუ 61 თქვით ახლა. 63. ანუ რატომ მოხდა ესეთი ცვლილება განვითარების მინისტრის მოადგილემ, რატომ მოხდა ეს? ავიდან პირველადი მონაცემებით, რომლითაც ჩვენ შევედით რეგიონულ სამინისტროში, იმისათვის რომ მოგვეთხოვა, იყო 51 პროექტი. შემდეგ რაღაც პროექტები ლოტებად დაიყო და ამან გამოიწვია უბრალოდ ამის რაოდენობის მომატება. თანხა ეს არის თანადაფინანსებასთან ერთად, რაშიც მუნიციპალიტეტები შედიან და 5% არის დაახლოებით მუნიციპალიტეტები თანადაფინანსებაში, როცა შედიან რეგიონული განვითარების ფონდში. ანუ ეს პროექტები, როგორც ესეთი, ხა ზოგი დაიწყო პანდემიამდე, ზოგი პანდემიის შემდეგ, პანდემიის მომენტში რაღაც პატარა შეფერხება ქონდა, დაახლოებით ეს იყო 33 დღე, რომელიც ფაქტობრივად პროექტები იყო გაჩერებული. კი. და პროექტები იყო გაჩერებული ამ პერიოდის განმავლობაში, ვეთქვი, ფაქტობრივად. ინფრასტრუქტურულ პროექტებს ხო არ ქონდა შეფერხება? ანუ ჩვენ ასევე იცოდა მედია მართლაც საზოგადოება, რომ ინფრასტრუქტურული პროექტები არის. ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც არის იყო რესპუბლიკის მასშტაბის, რომელსაც საგზაო დეპარტამენტი ახორციელებდა, სხვილ პროექტებს, ისინი არ გაჩერებულა ამ შემთხვევაში. ეს არის დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოს დამაკავშირებელი მაგისტრალის მშენებლობა და დანარჩენ შემთხვევაში უკვე დაახლოებით აპრილის თვის ბოლოს მოვიდა ესეთი განკარგულება, რომ ჩვენ უნდა დაგვეწყო უკვე პროექტების განახლება, ვისაც შეეძლებოდა სანიტარული ეპიდემიური მოთხოვნების დაგმაყოფილება. ანუ აქ იყო იგივე პირბადოები, ხელთათმანები, სანინსპექციო საშუალებები, აბრები და ასე შემდეგ. რეკომენდაციები, ასე როგორ უნდა ემუშავოთ? ну амазе კომპანიებს გარკვეული პერიოდი დაჭერდათ იმისათვის, რომ ესენი მომზადებული იყვნენ ამ პირობების დასაცავად და შემდეგ რა თქმა უნდა განხორდა განახდა უკვე 5 მაისიდან ყველა პროექტი ფაქტობრივად განახლდა. თუმცა დროში გადაიწევა რა თქმა უნდა ის პროექტები, რომელიც შეჩერებული იყო. შეგიძლიათ რამდენიმე დაასახელოთ, რომელი პროექტი მოყვა თქვა ესეთ დროში გადაწევა სად მოხდა? დროში გადაწევაში პრინციპში მოყვა ძირითადად ახალციხის პროექტები, ადიგენის პროექტები, ასპინძის პროექტები, ნინოწმინდაში ცოტა გვიან იწყებოდა პროექტები და ახალქალაქშიც, იქ ისე არა და ბორჯომის პროექტების ნაწილი მოხდა ამაში, რომელიც ჯერდა, რომელიც დაკონტრაქტებული იყო და რომელიც დაკონტრაქტების პერიოდში იყო, ანუ ის უბრალოდ ვადები გადაიწია დაკონტრაქტების ვადა თვითონ, თორე ისე არ გაჩერებულა, ანუ როგორც კი დაკონტრაქტა, შემდეგ დაიწყო სამუშაოები. კი ბატონო. წეღან ახსენეთ მუნიციპალიტეტებში თანხების გადანაწილება. შარშანაც გასულ წელსაც და წელსაც ისე ხდება, რომ რაღაცა ადიგენში, ასპინძაში, იგივე ნინოწმინდაში, ახალქალაქში უფრო ცოტა პროექტები არის დაფინანსებული, ვიდრე თქვით ახალციხეში და ბორჯომში. შარშან მაგალითად ახალციხეში 22 პროექტი იყო, რამდენადაც კარგად მახსოვს, დაფინანსებული, ადიგენში 2 მხოლოდ. ანუ როგორ ხდება აი ამ თანხების გადანაწილება მუნიციპალიტეტებში? ანუ წინასწარ განსაზღვრული არის დაახლოებით
ლიმიტები, რომელშიც შეიძლება რომ ჩაჯდნენ, ასე ვთქვათ, მუნიციპალიტეტები და ამ პროექტების მიხედვით, ანუ მის ღირებულება განსაზღვრავს ამ პროექტების მოცულობას, ანუ ვთქვათ, შარშა როდესაც იყო ადგენს 3 მილიონი ქონდა გამოყოფილია ეს ამ შემთხვევაში ერთი პროექტი უბრალოდ ამოუვარდათ, მის გამო რომ თანხები არ ყოფნიდა ამ პროექტს. ანუ ეს ნიშნავს, რომ ადიგენში მსხვილი პროექტები განხორციელდა ორი და ახალციხეში უფრო შედარებით წვრილი და ამ თანხაში 22 პროექტი ჩაეტია. ეხლა რომ ნახოთ ჩვენ ციფრები რომ შევადაროთ, თქვათ, რა თანხები იყო იმაში, რა ქვია, ადიგენში და ამ შემთხვევაში შევადაროთ შემდეგ რა თანხები იყო ახალციხეში, თქვათ, იგივე. ადიგენში იყო, ანუ ეს იყო 2,894,000. იმიტომ რომ ადგენ თვითონ მუნიციპალიტეტი პატარა არის და ანუ მუნიციპალიტეტის მოცულობის მიხედვით მოსახლეობის მიხედვით დიახ, ანუ ზუსტად მაგას გულისხმობ, უფრო ნაკლები ჰქონდა მას, ასე ვთქვათ, გამოყოფილი ეს თანხა. რაც შეეხება ახალციხეს იყო 6,491,000, ანუ გაცილებით მეტი იყო ფაქტობრივად, სამჯერ მეტი ქონია, თითქმის სამჯერ მეტი თანხა ჰქონდა და აქედანაც გამომდინარე გამოვიდა ისე რომ უფრო მეტი პროექტებია. თუმცა ახალქალაქსა და ნინოწმინდაში მეორე მცხოვრებია ასევე, მაგრამ მათი პროექტების რაოდენობა ყოველთვის ნაკლებია ხოლმე ახალციხესთან შედარებით. მაი ხა ჩვენ ვავიღოთ იგივე წინა წელი, მაგალითად ახალქალაქის პროექტები იყო 4,400,000. დიახ. და ბორჯომის პროექტები იყო 5,187,000. ანუ ძალიან დიდი განსხვავება ამ შემთხვევაში არ არის, აქ ის როგორი მომენტია ახალ ქალაქის მუნიციპალიტეტში, ასე ვთქვათ, დაშორებები დასახლებულ პუნქტებს შორის გაცილებით უფრო მეტია და შეიძლება ტერიტორიულად დიდი არის, კი. ვინ ირჩევს დასაფინანსებელ პროექტებს? რა უნდა გაკეთდეს რეგიონული განვითარების ფონდიდან გამოყოფილი თანხით? ეს არის მუნიციპალიტეტის პრეროგატივა თუ თვითონ ფონდი აკეთებს? მუნიციპალიტეტები ამზადებენ პროექტებს, რომელიც შემდეგ გადის რწმუნებთან არსებული საკონსულტაციო საბჭოზე, სადაც უკვე საბოლოო სახეს იღებს სამოქმედო გეგმაში და შემდეგ ეს მიეწოდება უკვე. ანუ თქვენამდე მოდის და ამ შემდეგ მიეწოდება რეგიონული განვითარების. ერთი საკითხი მინდა კიდევ, რამდენადაც ჩვენ ვიცით 2020 წლისთვის უკვე, ვინც 2019 წელს ვერ დახარჯავდა, ვერ გამოიყენებდა ამ თანხას, რომელი მუნიციპალიტეტი შემდეგ უკან ბრუნდებოდა ეს თანხა და აღარჩებოდა მუნიციპალიტეტს. გასულწლებში მე მგონი ესე არისო და რჩებოდა და იყენებდნენ შემდეგ ამ თანხას. რამდენად ავითვისეთ 2019 წლის თანხა და 2020 წლის? 2019 წელს ჩვენ ფაქტობრივად ყველა პროექტი ავითვისეთ, ერთადერთი პროექტი, რომელიც ჩვენ რამოდენიმეჯერ გამოაცხადეთ და ჩავარდა, ეს იყო ბორჯომის მუნიციპალიტეტში ჭიხარულა ბალნის მონაკვეთი, რომელიც იყო საკმაოდ რთული გასაკეთებელი და ამიტომ ეს თანხა იყო უკან წაღებული ერთადერთი ისეთი. დანარჩენი უბრალოდ რაც ეკონომიები დარჩა, იმის ნაწილის გამოყენება მოქცეს, ნაწილი წავიდა უკან, ანუ რომლის ათვისებასაც ფიზიკურად ვეღარ შევძლებდით წლის ბოლოს. მაგრამ თუ ჩვენ შედარება გვინდა, აი მაგალითად როგორი დინამიკა არის დაფინანსებასთან დაკავშირებით რეგიონული განვითარების ფონდიდან, ხო? ჩვენ ვავიღოთ მაგალითად მონაცემი 2014 წლის. ეს პროექტების, ანუ საერთო ღირებულება იყო 10,940,000. მთლიან რეგიონში. მთლიან რეგიონში. წელს ეს არის 33,682,000. კებეთ, ანუ საკმაოდ გაიზარდა თანხა. ფაქტიურად სამჯერ გაიზარდა თანხა. და მომავალი წლისთვის გეგმები უფრო მეტი გვაქვს პრინციპში იმისათვის, რომ უფრო მეტი პროექტი ავითვისო. მინდა რამდენიმე სიტყვა სხვა პროგრამებსაც შევხო, ეს რეგიონული განვითარების ფონდიდან გამოყოფილი თანხა არ არის ერთადერთი, რომლის ფარგლებში წკეთდება პროექტების რეგიონში. კიდევ საიდან გვაქვს ფული რეგიონში? ეს არის მთის ფონდი. მთის ფონდი წელს მაგალითად მთის ფონდში ჩვენ გვაქვს 7 პროექტი. და რომელი მუნიციპალიტეტებიდან არის ეს და რატომ შეირჩა ეს პროექტები? ესე იგი, ყველა მუნიციპალიტეტიდან არის მთის ფონდში პროექტები, განსახორციელებელი პროექტები და ამის საერთო თანხა არის, ახლა ვიგეთქვით, 3,822,000. ახალციხეს აქვს ორი პროექტი და დანარჩენს ყოველს თითო-თითო. ну, в принципе, ესეც ისეთი პროექტები არის, რომელიც აი განსაკუთრებულ აუცილებლობას წარმოადგენს, რომელიც თქვა შეიძლება არ იყოს რეგიონალური განვითარების ფონდიდან დაფინანსებული და ამას აფინანსებს მთის ფონდი.
მას ცალკე პრიორიტეტები გააჩნია. რა პრიორიტეტია მთის ფონდისთვის? მთის ფონდისთვის არის, ანუ ფაქტობრივად ეს არის მაღალმთიანი დასახლება უნდა იყოს, უნდა იყოს ესეთი პროექტი, რომელიც თქვათ, ეს იგი მნიშვნელობა არ აქვს, გაბიონები, კედელსამაგრის სამუშაოები, არხები და ანუ ფართო სპექტრი არის, რომელიც კონკრეტულ აუცილებლობაზე უნდა იყოს იმ დასაფხლებული პუნქტის საჭიროებაზე უნდა იყოს მორგებული. კი ბატონო. და ამის გარდა გვაქვს სოფლის მხარდაჭერის პროგრამაც. კი, რა თქმა უნდა, სოფლის მხარდაჭერის პროგრამაც გვაქვს, წელსაც ასე ვთქვათ. რა არის წელს პრიორიტეტი, იმიტომ რომ წლების განმავლობაში იყო ხოლმე ეს რიტუალების სახლი, შემდეგ შეიცვალა და იყო სოფლებში, სოფლის სახლი გონია ასე თქვა. ახალციხეში ძალიან ბევრი პროექტი იყო ამასთან დაკავშირებით. ახლა რა არის პრიორიტეტი? აი, მაგალითად, თანხები შემცირდა რამდენადაც მე ვიცი. არა, თანხები არ შემცირებულა, აი ჩვენ ვავიღოთ მაგალითად, ეხლა ვიგებთ როგორ არის ეს გადანაწილებული. აი, ეს არის სოფლის პროგრამა. ანუ სოფლის პროგრამას აქვს დაფინანსების ორი წყარო, ეს არის თვითონ სახელმწიფო, რასაც გამოყოფს და თანადაფინანსებაში რამდენითაც თანხითაც შესაძლებელია შევიდეს მუნიციპალიტეტები. ადგილობრივი თვითმმართველობა შედის. კი, შედის, რა თქმა უნდა. წელს გამოყოფილი იყო 3,456,000 მთლიან რეგიონზე. მთლიან რეგიონზე. და თანადაფინანსებაში მუნიციპალიტეტები შევიდნენ თითქმის მილიონით, რა 994,000. ანუ ზოგ პროექტში ნაწილობრივი იყოს მაქსიმალური დაფინანსება, შეიძლება რომ თანადაფინანსება გავაკეთოთ არაუმეტოს იმ თანხისა, რაც გამოყოფილია. პრიორიტეტებს ამ შემთხვევაში თავად მოსახლეობა განსაზღვრავს, ის თუ რა ჭირდება, იქ რამოდენიმე პრიორიტეტი ირჩევა, სოფლის კრებადგება და ამ პრიორიტეტებს ფაქტიურად ხმა მიეცემა მოსახლეობა, ირჩევს იმ პროექტებს. წელს რისი გაკეთება უნდა მოსახლეობას? ყველაზე ხშირი პრობლემაა. ძალიან სხვა ესეთი სპექტრი არის მაგის, მაგრამ ერთ რაც მინდა გითხრათ, ეს არის სოფლის მხარდაჭერის პროგრამიდან წყალთან და წყლის უზრუნველყოფასთან დაკავშირებული პროექტი იყო 87. ანუ საკმაოდ ბევრი. საკმაოდ ბევრი. ანუ ეს ისეთი აქტუალური თემა არის, რომელიც ჩვენ საუკუნეში აუცილებლად გადასაწყვეტი არის და ამაზე თვითონ სოფლის მოსახლეობაც აქცენტს აკეთებს, რომ ეს უკეთესი იყოს და თვითონ რეგიონული განვითარების ფონდშიც ჩვენ პრიორიტეტად ჰქონდა წყალი და ინფრასტრუქტურა, გზების ინფრასტრუქტურა, აუცილებლად სანეაგროები და ესეთი რაღაცები, რომელიც მოსახლეობის ასე ვთქვათ საჭიროება, პირველადი საჭიროება. დიახ, სოფლებზე და აქ არსებულ პრობლემებზე მინდა ვისაუბროთ, თუმცა მანამდე მინდა მოვისმინოთ ერთი ინტერვიუ, რომელიც საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელთან ჩავწერეთ. ეს არის ერთადერთი ორგანიზაცია, რომელიც რეგიონში მონიტორინგს ახორციელებს და ასევე ადვოკატირებას ახორციელებს სოფლებში არსებული პრობლემების. მოვისმინოთ, რა პრობლემები დგას სოფლებში და შემდეგ უფრო კონკრეტულად პროექტების შესახებ ვისაუბროთ. გზასთან დაკავშირებით მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო ხუთ კონკრეტულ საკითხზე. ურაველში ლოდების ცვენის პრობლემა, რის შესახებაც, ასე ვთქვათ, არ არის ახალი ამბავი. აქ მოკლედ 5 კილომეტრიან მონაკვეთში ლოდები ცვივა პერიოდულად, გასულ წლებში რამდენიმე ადამიანი დაშავდა და ეს გზა ახალციხის 7 და ასპინძის 4 სოფელს აკავშირებს ახალციხესთან და გარდა ამისა უკვე აგარის მონასტრებამდე მისასვლელი გზის რეაბილიტაცია ეს მოხდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ტურისტებით კიდევ უფრო მეტად დაიტვირთება ეს გზა. ასევე შემდგომი საკითხი, ეს არის სხვილისში ტროტუარის საკითხი, ეს არის ცენტრალური მაგისტრალი. ცენტრალური მაგისტრალის გვერდით მდებარეობს საჯარო სკოლა, სადაც მინიმუმ 100 ბავშვი გადაადგილდება ყოველდღიურად. ბუნებრივი ახლა არა, იმიტომ რომ სასწავლო პროცესი შეჩერებულია და იცით თქვენ, რომ ეს არის ცენტრალური მაგისტრალი, სადაც გადაადგილდებიან მძიმეწონიანი მანქანები და ბუნებრივია მით უფრო მოზარდებისთვის სახიფათოა ეს გზა. ანალოგიურია ვითარება სოფელ მინაძეში. აქაც ცენტრალური მაგისტრალი ყოფს სოფელს ორ ნაწილად და გზის ერთ მხარეს არის სოფელი და სკოლა და საბავშვო ბაღი და აქაც არ აქვთ, ესე ვთქვათ, ბავშვებს ტროტუარი და ფეხით სავალი ნაწილი გამიჯნული. და კიდევ ერთი საკითხი, ეს არის მოკლედ აწყურში ხიდი, მტკვარზე გადებული ხიდი, რომელიც 1905 წელს აშენდა და ამ ხის ჭირდება სასწრაფოდ რეაბილიტაცია, თორემ შესაძლოა რომ ნებისმიერ წუთს აქაც ძიმეწონიანი მანქანები გადაადგილდებიან და რაიმე უბედური შემთხვევა მოხდეს. და კიდევ
ერთი ახალციხეში, ახალქალაქი, ახალციხის გზატკეცილზე, ხელოვნური ტბის მიმდებარე ტერიტორიაზე, ბოლო პერიოდში, ესე ვთქვათ, გზის ორივე ნაწილი დაიტვირთა ოფისებით და ადამიანების მეტი ნაწილი გადაადგილდება აქ ფეხით. ესეც არის ცენტრალური მაგისტრალი და აქაც ახიფათო ადამიანების მოძრაობა. მოკლედ, აი ამ ხუთ გზასთან დაკავშირებით ჩვენ მივმართეთ ახალციხის მერიას და ვთხოვეთ, რომ მოეწყო ფეხით ცავალი ნაწილები და აწყურთან მიმართებაში ხიდის რეაბილიტაცია მოეხდინა, თუმცა არც ერთთან დაკავშირებით არც ერთი საკითხი არ გვარდება. ამ დროისთვის ჩვენ არ გვაქვს მერიიდან ამ ხუთ გზასთან დაკავშირებით, ანუ ხუთ საკითხთან დაკავშირებით დადებითი პასუხი. დაბრუნდით სტუდიაში, ბოტანშალო გავაგრძელოთ საუბარი. თამნა უჩიძე იყო საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელი. ხუთი პროექტი დაასახელა გზის, თუმცა მათ გაცილებით ბევრი აქვთ, ბევრზე აქვთ მონიტორინგი გაკეთებული. ეს არის 15 სოფელში 35 პრობლემა, თუმცა მთავარი პრობლემები იყო ესენი. დავიწყოთ იმით, რომ ურავლის გზის მონაკვეთი არის სახიფათო. რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი, ამ ორგანიზაციამ თქვენ წერილობითაც მოგმართათ და თქვენ უპასუხეთ კიდეც. ლოდები ცვივა გზიდანო, როგორც თამუნა აღნიშნა, და არის და ასევე ტურისტულადაც უკვე დაიტვირთება ეს გზა, ნუ წელს შესაძლებელია ტურისტი ნაკლები იყოს, მაგრამ მომავალ წლებში იმედი გვაქვს, რომ იქნება. როგორ შეიძლება ამ პრობლემის მოგვარება? ეს პრობლემატიკა ჩვენთვის ყველაფერი ცნობილია, მუნიციპალიტეტთან ერთად გავლილი გვაქვს ეს საკითხი, მაგრამ აქ მუნიციპალიტეტი ამას ვერ გადაწყვეტავს, რადგანაც ეს არის საგზაო დეპარტამენტის გზები. ამასთან დაკავშირებით ჩვენ ინფორმაცია მიწოდებული გვაქვს საგზაო დეპარტამენტისთვის და მათაც თავიანთი ბიუჯეტი დაგეგმები აქვთ, ანუ ამაზე მიდის ინტენსიური მუშაობა, რომ ეს საკითხები იყოს მოგვარებული. აი ბატონ ილიაც რო იყო ჩამოსული ინფრასტრუქტურის მინისტრის პირველი მოადგილე, მასთანაც საუბარი ჰქონდა ზუსტად აი ტბასთან მიმავალი გზა, რომელიც არის ახალციხეში, პირდაპირ ვაჩვენეთ იქ როგორი მომენტია, როგორ დადის მოსახლეობა იქ და იქ აუცილებელი არის ტროტუარების მოწყობა, რაზეც ის დაგვეთანხმა და დახმარება დაგვპირდა. კი ბატონო, მე შემეშალა, ანუ ურავლის გზაზე არ ქონდა თქვენ პასუხი გაგზავნილი, იმიტომ რომ ურავლის გზაზე არ მოუმართავს თქვენთვის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს, ეს იყო ახალციხე ახალქალაქის გზასთან დამაკავშირებელ ტროტუარზე. დიახ, ურავლის გზის ამ მონაკვეთთან დაკავშირებით 2019 წელს გააშუქა სამხრეთის გარეჯების პრობლემა, თუმცა ერთი წელია კიდე მოსაგვარებელია და აქამდე კიდე ძალიან ბევრი ხანი იყო მოსაგვარებელი, ხო, და დაზიანდნენ კიდევაც ადამიანები. როგორ შეიძლება დაჩქარდეს პროცესი, არის თუ არა მისი შესაძლებლობა, რომ დაჩქარდეს აი ასეთი საფრთხის შემცველი გზების მოწესრიგების პროცესი რამენაირად? პრინციპში ჩვენ ამ შემთხვევაში რასაც ვაკეთებთ, ეს არის ცენტრალურ ხელისუფლებასთან ამის შეთანხმება, პრიორიტეტების განსაზღვრა და ნებისმიერი საკითხი, რომელიც წამოიჭრება, ჩვენ მზად ვართ, რომ ეს საკითხი მივიღოთ, განვიხილოთ და აუცილებლად გადავაწოდოთ ცენტრალურ ხელისუფლებას. და ძალიან მოწოდინებულები არიან, თქვათ, მე ვერ ვიტყვი იმას, რომ ინფრასტრუქტურის სამინისტროში რაღაცაზე კომუნიკაცია გვიჭირს ნებისმიერ საკითხზე, ფაქტიურად 24 საათიანი ეს საკითხი. თუმცა აქტიობის დაწყება აუცილებელი და აქ არის ესეთი რაღაცა, რომ პრიორიტეტები, რომელიც თქვათ შეიძლება სახელმწიფომ დაყოს, რომელი არის გადაუდებელი აუცილებლობა. ეს გადაუდებელი აუცილებლობა, იმიტომ რომ ადამიანის სიცოცხლეზეა. აი ესეთი კვატაცვენა მაგალითად ცენტრალურ მაგისტრალზე აქედან თბილისის მიმართულებით, რომ თბილისიდან ბორჯომამდეც არის ესეთი მონაკვეთები. რომ არ შეგვიძლია მივატოვოთ ხო ეს მონაკვეთები და ვთქვათ, რომ ძალიან ბევრი ასეთი და ვერ აბოლოთ? არა, აუცილებლად ჩვენ იმედი გვაქვს, რომ წლის ბოლომდე რაღაც საკითხი დაიძრება, რომ ასე ვთქვათ, ეს მონახაზი მაინც გვექნება, რომ როდის დაიგეგმება ამ საპროექტო სამუშაოები, ან თვითონ ქვის წმენდის შეიძლება სამუშაოები ჩატარდეს და არა ვთქვათ ჯებირების გაკეთება, მაგრამ სხვადასხვა მიდგომა შეიძლება გაუკეთდეს, სპეციალური საფარი, რომელიც კეთდება, რომ ქვათაცვენა, ასე ვთქვათ, უსაფრთხო იყოს და ამ ჯებირმა საფარმა დაიკავოს, და ეს სხვადასხვა ის არის, რომელიც ასე ვთქვათ გეოლოგიურ კვლევასაც და ძალიან ბევრ ნიუანსზე არის დამოკიდებული. კი ბატონო, თქვენ წეღანაც ახსენეთ, რომ სოფლებში არის გზების და წყლების პრობლემა ძირითადად, და ეს ორგანიზაციაც ამას ამბობს, რომ წყლის პრობლემას დგას ძალიან ბევრ სოფელში. მათ აქვთ ადვოკატები მხოლოდ ახალციხის მუნიციპალიტეტში ჯერჯერობით და ნაწილად იგენში, და ამიტომ ახალციხის
სოფლების მაგალითზე გეტყვით. ანი წორძა აწყურის სვირი, წყლის რეაბილიტაციო, წყლის სათავის ნაგებობების და ქსელის რეაბილიტაციო სამუშაოები 2019 წელს განხორციელდა, თუმცა ამ სოფლების ნაწილს დღემდე არ აქვს წყალი, მათი ინფორმაციით. ჩვენი ინფორმაციას გეტყვით, რომ სოფელ კლდეში ყოველთვის იყო პრობლემა და ამ ბოლო ხანებშიც უკვე ტენდერი არის დადებული ახალციხის მუნიციპალიტეტის მიერ, მაგრამ ცოტა დროში გაიწელა რამდენადაც მე ვიცი, ცოტა დაგვიანდა. ისინი ამბობენ, რომ პანდემიის გამო დაგვიანდა. აი ეს წყლის პრობლემები როგორ უნდა მოგვარდეს სოფლებში, იმიტომ რომ წლიდან წლამდე გვაქვს ძალიან ბევრი პროექტი, ძალიან ბევრი პრობლემა და ვერ აღმოფხვარი. არა მხოლოდ სოფლებში, ახალციხეში. კი, მესმის. აი ზუსტად ამ საკითხებზე რამდენიმე დღის წინ ჩვენ გაერთიანებული წყლების კომპანიის რეგიონის ხელმძღვანელთან მქონდა შეხვედრა ბატონ ბესოსთან ერთად, ბატონ გუბერნატორთან ერთად, სადაც ეს საკითხები, ასე ვთქვათ, დასმული ჰქონდა ზუსტად 24 საათიანი წყალმომარაგება ახალციხის და სხვა საკითხებზე. მე შემიძლია გითხრათ, რეგიონში რა არის დაგეგმილი ამ წლისათვის? ესე იგი, წყალთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა. ამ გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიას დაახლოებით 11 პროექტი აქვს დაგეგმილი რეგიონში. ეს არის დაგეგმილი ბოდიში. ეს არის დაგეგმილი თუ პროექტი უკვე შედგენილი და გამზადებულია? არა, რომელიც უნდა შესრულდეს, ეს მე ვსაუბრობ იმაზე, რომელიც წლევანდელ გეგმაში უზით და რომელიც უნდა შეასრულოს. და ეს არის დაახლოებით 34 მილიონის პროექტები, 34 მილიონზე ცოტა მეტი არის, რაზეც ასე ვთქვათ, სამუშაოები ნაწილზე დაწყებული აქვს, ნაწილს იწყებენ. აი თუნდაც ძალიან საინტერესო იყო ეს შეხვედრა იმ მომენტით, რომ როგორ უნდა მოხერხდეს ახალციხის წყალმომარაგება 24 საათიანი და ძალიან საკმაოდ საინტერესო აზრები იყო. აქ რაღაც კონცეფცია რის მიხედვითაც შეიძლება რომ მოხდეს? იქ არის რამდენიმე, ხა ეს ძალიან ძველი დეტალებში არ ჩავალ, მაგრამ მონახული არის გარკვეული გზები, რომლის ასე ვთქვათ, ეხა მიდის ასე ვთქვათ გარკვეული ცდები იმისა, რომ როგორ შედეგს მოგცემს ეს. თუ ამ ყველაფერმა როგორც ვისაუბრეთ გამართლა და ის შედეგი მოგცა, რაზეც ალბათ დაახლოებით 90%-ით დარწმუნებით იყო საუბარი, მაშინ ეს საკითხი საკმაოდ სწრაფად გადაწყდება ახალციხის 24 საათიანი მომარაგება. მაგის გარდა ხა ჩვენ რო ვილაპარაკოთ, თქვათ მარტო იმაში რო ავიღოთ რეგიონალური განვითარების პროექტებში გვიდევს ჩვენ ესეთი 9 პროექტი გვაქვს ესეთი, რომელიც არის რომელიც წყალს უკავშირდება, სასმელ წყალზე გვაქვს საუბარი და არა საწყალზე. არის სარწყავ წყალზე არა, რომელიც უკავშირდება, ეს არის 9 პროექტი, მაგრამ საკმაოდ ესეთი მოცულობითი არის. მაგის გარდა გითხარით, რომ სოფლის ხარდაჭერის პროგრამაში 87 პროექტი არის ესეთი და ამის გარდა კიდე ასე ვთქვათ, მუნიციპალური განვითარების ფონდს აქვს ორი მსხვილი პროექტი დაგეგმილი იგივე ამ საკითხზე. პროექტები იგეგმება, ეს ორგანიზაცია 2019 წელს რაღაც შესრულდა სამუშაოები. ყოველ შემთხვევაში ახალციხის მუნიციპალიტეტი ეუბნება ამას, მაგრამ მოსახლეობის ნაწილს არა აქვს, ვიღაცა რომელიღაცა უბანს არა აქვს, რაღაცა პრობლემაა. ანუ ეს ქსელების პრობლემა არის, აბილიტაციის პრობლემა არის. აქ უნდა გამოვყოთ რამდენიმე საკითხი. ეს არის სათაო ნაგებობა, შემკრები ნაგებობები და შემდეგ არის მაგისტრალი და შემდეგ კიდე შიდა დაქსელა. ანუ ყველაფერს ასალკე რეაბილიტაცია სჭირდება. ზოგ მომენტში შეიძლება ერთი ნაწილი იყოს გაკეთებული და მეორე ნაწილი თქვათ იგივე შიდა დაქსელაში იყოს ისეთი პრობლემები, რომ თქვათ რაღაც გაჟონვები კონდეს და იმ ეფექტს ვერ გაძლევდეს. რაც იყო კლდეში. კი, ანუ ეს თუ არ დავიწყეთ ჩვენ პირველ რიგში შემკრებებიდან და შემდეგ ცენტრალური მაგისტრალიდან, ჩვენ რო პირიქით გავაკეთოთ თქვა და ჯერ გავაკეთოთ შიდა დაქსელის რეაბილიტაცია, ეს შედეგს არ მოგცემს. ანუ სათავედან უნდა დავიწყოთ, რომ ჩვენ წყლის დებეტი შევქმნათ და მერე უნდა წამოვიდეთ ქვევით. ანუ ეს ყველაფერი მესმის, რომ ძალიან რა დრო დაჭირდება ამ ყველაფერს? ანუ როდი შეიძლება წყლის პროექტი აღარ ქონდეს თქვა სოფლის ხარდაჭერის პროგრამაში, ან რეგიონული განვითარების ფონდი არ აფინანსებს ალბათ ამ პროექტებს, მაგრამ როდი შეიძლება რომ რაღაც სოფლებში აღარ იყოს სასმელი წყლის პრობლემა? გვაქვს გაწერილი სამწლიანი გეგმა ხომ არის ხოლმე? კი, ჩვენ ეხლა მაგალითად ბატონ ილია როდესაც იყო ჩამოსული, ეხაც ჰქონდა საუბარი წყლის პროექტები დაახლოებით
დამატებით მარტო ახალციხის მუნიციპალიტეტს ჰქონდა 9 პროექტი, რომელზეც ასე თქვა დამატებით თანხების გამოყოფაზე ვესაუბრებოდით ბატონილიას. ამაში გუბერნატორი ძალიან აქტიურად არის ჩართული და პრინციპში იმედი გვაქვს, რომ ეს საკითხები შეიძლება ასე თქვა დამატებით დაფინანსების მიღების შემთხვევაში ჩვენ ეს წყლის პროგრამების გარკვეული ნაწილი წელსვე დავიწყოთ. მომავალ წელს აუცილებლად, რასაც წელს ასე თქვა ეს პროექტები გვაქვს უკვე გამზადებული, არა დაპროექტებაზე არ არის საუბარი, რომელზეც პროექტები უკვე არსებობს, ის პროექტები აუცილებლად მომავალ წელს ყველა განხორციელდება. და სარწყავ-წყალთან დაკავშირებითაც ასევე აქვთ სოფლებში პრობლემები და იყენებენ შემდეგ სასმელ-წყალს, სასმელი-წყლის ნაკლებობა იწყება ამ სოფლებში. თუ არის პროექტები, რომლებიც სარწყავ-წყლის მოწესრიგებას უნდა სისტემებში. სარწყავ-წყალთან დაკავშირებით დავიწყოთ ესეთი რაღაცა. პირველ რიგში მთავრობამ, ცენტრალურმა ხელისუფლებამ, რაც გააკეთა ამ პანდემიის პერიოდში, ეს მომენტი ის არის, რომ ვისაც დავალიანება ჰქონდა მელიორაციის, აბსოლუტურად ყველას ეს დავალენება. არა მუნიციპალურზე რა თქმა უნდა. და დანარჩენი ასე ვთქვათ მოხმარება მთელი წლის განმავლობაში უფასო მიწამოსახლეობას. ეს მე მგონი ძალიან დიდი შეღავათია. ამ პრინციპზე მსჯელობს თვითონ მუნიციპალიტეტებიც, ვისაც თავისი საკრებო მელიორაციის არხები, რომ მაქსიმალურად ეს იყოს როგორც ცენტრალურმა მთავრობამ გააჟღერა, ისე მოხდეს იგივეს აღსრულება. ანუ გააკეთეს გარკვეული შეღავათი 30%-იანი სარწყავ-წყალთან დაკავშირებით. ახალციხის მაგალითზე რამდენად ჩემთვის არის ცნობილი სხვა მუნიციპალიტეტებში? Ну, აქ არის ახლა ისეთი მომენტი, მომდა ესეთი, თქო, მუნიციპალიტეტს ამასთან დაკავშირებით აქ აბსოლუტურად სხვა ხარჯები. მეორე ნაწილი იმისა, რომ ეს საკუთარი ბიუჯეტიდან ფინანსდება, ანუ მუნიციპალიტეტის ადგილობრივი ბიუჯეტიდან და ამ შემთხვევაში ამ შემოსავლებზე აღარ არის საუბარი. ის ხარჯი, რომელიც მის ექსპლუატაციასთან არის დაკავშირებული, მარტო საექსპლუატაციო ხარჯის ანაზღაურებაზეა ფაქტობრივად საუბარი და არანაირი დამატებით შემოსავალზე, რომელიც შეიძლება თქვა ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტმა მიიღოს. რეგიონის რამდენ მუნიციპალიტეტშია სარწყავი რაღაცა სისტემა მუნიციპალურ დაქვემდებარებაში? ეს არის ადიგენსა აქ ნაწილი, ნაწილია ხასპინძას და ახალციხეს აქ კიდე, ანუ ბორჯომი, ახალქალაქი, ნინოწმინდის მოსახლეობა არის ხდის გადასახად სარწყავ-წყალზე. კი ბატონო, კიდევ ერთ საკითხს მინდა შევეხო, რადგანაც ჯავახეთს შევეხეთ ახლა რამდენიმე წუთი, ახალქალაქისა და ნინოწმინდის საავტომობილო გზას. ამ გზაზე ძალიან ხშირად გვიწევს ჩვენ სიარული და პირადად მეც და ყოველთვის გაკვირვებული ვარ, რატოა ეს გზა ამ დღეში, ასე ვთქვათ, ხო? ძალიან ავარიული ახალქალაქის შესასვლელი, ახალქალაქიდან თუ ნინოწმინდაში მიდიხარ ასევე ასფალტის გარეშე, ანუ რატო ეს პროექტი ფერხდება, არსებობს და ვერ კეთდება, არ არსებობს, რომ უფლო რადგან უფლება რა გვაქვს, თუ რატომ ხდება ეს? პირველ რიგში გეტყვით ხა ესეთ იმას, ახალქალაქიდან ნინოწმინდამდე ეს მონაკვეთი მთლიანად რეაბილიტირდება ახლა და აქტიური სამუშაოები მიდის, ამას საგზაო დეპარტამენტი ასრულებს. ნინოწმინდიდან სასამხრეთის საზღვრამდე ერთი მონაკვეთი რეაბილიტირებულია და მეორე მონაკვეთიც ამ წელსვე იქნება რეაბილიტირებული, ახაც სამუშაოები აქტიურად მიდის. უბრალოდ ახლა ისეთი ფაზა არის, რომ იქ ასე თქვათ, გრუნტი იჭრება, ხელახლა იყრება და სიმაღლეების გასწორება. ეს გზა არის საერთაშორისო მნიშვნელობის და არის საავტომობილო გზების დეპარტამენტის დაკავშირებით. საავტომობილო, მაგრამ სიმართლე რომ გითხრათ, ძალიან აქტიურად მიდის ახლა იქ სამუშაოები. თუმცა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ეს გზა მოუწესრიგებელი იყო და ახალქალაქში სანამ შევალთ იქამდე ძალიან მოსაწესრიგებელი გზა, ძალიან ავარიულია. აი ზუსტად ბატონილია, როდესაც ახლა ბრძანდებოდა ჩამოსული, ეს მონაკვეთები ჩვენ მოუნიშნეთ და ასე ვთქვათ, მივაწოდეთ ის საკითხები, რომლებიც ძალიან ესეთი არის კრიტიკულად საჭიროა, რომ გადაწყდეს რეგიონისათვის. ეს საკითხების ჩამონათვალი გაკეთებული გვაქვს ჩვენ და ვიზიტის მეორე დღეს ჩვენ უკვე ყველაფერი ეს გადაუგზავნეთ, რა და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ცენტრალური მთავრობა ამას აუცილებლად გაითვალისწინებს და ასე ვთქვათ, მოხდება ამ საკითხების გადაწყვეტა. ბატონო, სანამ გადაცემის ბოლოსკენ წავიდეთ, დეკემბერში შეხვდით ჩვენ ერთმანეთს და მაშინ აღნიშნეთ, რომ გაზიფიცირება ასევე დიდი პრობლემა იყო სოფლებში. დეკემბრიდან დღემდე გავიდა, ხო, 8 თვე გავიდა. რომელ სოფლებში თუ გვაქვს წინ გადადგმული ნაბიჯები? კი, რა თქმა უნდა.
ამერ ნამდვილად მინდა გითხრათ ისეთი რაღაცა, რომ ძალიან ასე თქვა გახარებულები ვართ იმითი, რა შედეგიც ახლა ჩვენ მივიღეთ. ფაქტიურად ეს ამაში ძალიან დიდი წილი მიუძღვის ბატონ ბესოს ამერანაშვილის გუბერნატორს, რომელმაც აი არ ვიცი რამხელა ძალისხმევა გამოიყენა იმისათვის, რომ ეს საკითხი გადაწყვეტილიყო და ჩვენ გვაქვს ახლა ესეთი რაღაცა, მაგალითად სამ მუნიციპალიტეტში ჩვენ უკვე ვიცით, რომ სოფლებში წელსვე დაიწყება უკვე არა მარტო პროექტირება უკვე დამთავრებული არის და გაზიფიცირება დაიწყება. გავაჟღეროთ თუ შეიძლება, იმიტომ რომ გაიხარდება ხალხს უკვე წლებიან გაზი თხოს. კი ბატონო, აი მაგეთქვით ახლა მაგალითად ასპინძის რაიონში ეს არის ოშორა, იდუმალა, სახუდაბელი, ძველი, ორგორა, ჯობარეთი. კი ბატონო. ეს უკვე აქ ჯერ ეს სოფელი იქნება ასპინძაში. კი, აი ეს სოფელი იქნება ასპინძაში, რომელზეც ასე ვთქვათ აგვისტო-სექტემბრის დასაწყისში უკვე სამუშაოებზე ხელშეკრულება გაფორმდება. სამშენებლო სამუშაოებს უკვე ტენდერი უნდა გამოცხადდეს და აგვისტო-სექტემბრის დასაწყისში აუცილებლად გაფორმდება. ანუ სამივე მუნიციპალიტეტზე ეს სიტუაცია უკვე გახ. შემდეგ ვთქვათ ადიგენში ეს არის შორაველი, ქვემოენთელი, ბოლაჯური, პატარასმა და ისმა და ჩორჩანე. კი ბატონო. აქაც 6 არის, კი. რაც შეეხება ახალციხეს, აქაც 6 გვაქვს. ეს არის ანდრიანწმინდა, ანდა, წყორძა, ურაველი, მოსხი და ხეოთი. კი ბატონო. მაგრამ ამის გარდა საფარის მონასტრამდეც ასე ვთქვათ მიყვანილი არის გაზიფიცირება, ხა დაამთავრეს უკვე სამუშაოები მონასტრის მამებისთვის ალბათ ეს გაზიფიცირება. კი, მონასტრისკენ არის ეს გაგეთებული. ახალქალაქში მიმდინარეობს უკვე სამუშაოები ტენა და ჩუნჩხას მიმართულებით, ანუ ეს ორი სოფელი გაგეთდება და ბორჯომში მიმდინარეობს სამუშაოები კორდანეთის ნაწილი იყო გაზიფიცირებული და ნაწილი წელს დამთავრდება. კი ბატონო, ანუ ველოდებით გაზიფიცირებას სოფლებში. გაზიფიცირებას კი, ეს ნამდვილად უკვე ისეთი მომენტი არის, რომელიც სოფლებში მაგისტრალიც გაყვანილია უკაცრად, ამდენიც მე ვიცი, მაგრამ გაზი არის. ეს სოფლები არის, რომელთანაც მაგისტრალი გადის და სადაც ეს სამუშაოები წელს აუცილებლად დაიწყება და ასე ვთქვათ წლის ბოლომდე უკვე მიყვანილი იქნება სოფლებში და იქ შედა დაქსებლის საკითხი უკვე ოპერატორი კომპანიასთან გაკეთდება. კი ბატონო, კიდევ ერთი საკითხი, უფრო ლოკალური საკითხი. ახალციხეში არის თავდაცვის სამინისტროს შემოადგენლობაში შესული კორპუსები. და ეს ადამიანები ეთხოვენ ამ კორპუსის ანშეღებას ან რაღაც მოწესრიგებას და არ აქვს უფლება ადგილობრივ თვითმმართველობას. არ ვიცი თქვენ დონეზე რამდენად განიხილება ეს. როგორ შეიძლება რომ ქალაქს გადმოეცეს ეს? ესეთი პრეცედენტი ჩვენ შარშა მქონდა, გადმოგვეცა ჩვენ კორპუსი. იყო ამაზე საუბარი, დაწყებული იყო უკვე პროცესი და ანუ როგორც კი მუნიციპალიტეტს გადმოეცემა, ამის შემდეგ დაიწყება ნებისმიერი სამუშაოები. დიახ, ანუ გადმოცემის პროცესი მაინტერესებს, ან რატო გაიწელა, ასე ვთქვათ, დროში, ან რა პრობლემები იქნება რომ გადმოეცეს? ის როგორი სიტუაცია? მუნიციპალიტეტს აქვს დიდი გეგმა იმისთვის, რომ მაგალითად როსთაველის ქუჩაზე თუ გადმოეცემა ეს ქალაქს, გააკეთოს რაღაცა სკვერი, ეს ამის რენდერი უკვე გამზადებული არის და იქ ვფიქრობთ ერთ საბავშვო ბაღის გაკეთებას, კინოთეატრის გაკეთებას. თუმცა ვერ ხერხდება, იმიტომ რომ არ არის ქალაქში. არა, ეს უკვე ქალაქზე გადმოცემულია ეს ნაწილი. ეს ნაწილი გადმოცემულია. ეს ნაწილი უკვე გადმოცემული არის და ამის აქტიური განხილვა მიდის წელს აუცილებლად, მაგალითად MGF-ი იმას დაიწყებს ბასეინის და სპორტკომპლექსის მშენებლობას. კი ბატონო, ამაზე სტენდერი დიდი ხანია უკვე გამოცხადებულია. მშენებელი შერჩეულია თუ არა ეს, არ ვიცი. და სტენდერი არ არის ჯერ დამთავრებული და როგორც კი დამთავრდება ეს აუცილებლად. ანუ არ არის შერჩეული კომპანია. კომპანია არ არის შერჩეული, თორე პროექტი უკვე არსებობს და ეს. კი, პროექტი არსებობს, უფრო გამოცხადებული იყო. კი, აგრეთვე საუბარი გვაქვს ჩვენ ტბის გარშემო ტერიტორიის მოწყობა იქ უნდა გაკეთდეს, სამი სტადიონი, ბავშვთა გასართობი მოედანი, ორი ლოკაცია სარბენი ბილიკი და ასე შემდეგ. ძალიან კარგია რომ თქვით, იმიტომ რომ სამინისტროს მიერ, რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მიერ გავრცელებული ინფორმაციაში ეწერა ესეთი რამ, რომ ამ 51 პროექტიდან, რომელსაც რეგიონული განვითარების ფონდი დააფინანსებს წელს სამცხე-ჯავახეთში, ერთ-ერთი არის ტბის მიმდებარედ ინფრასტრუქტურის მოწყობა. კონკრეტულად რა იგეგმება და ამ 2020 წელში მოესწრება თუ არა უკვე, იმიტომ რომ აი ზუსტად ამაზე გქონდა ხა საუბარი ჩვენ, რომ ალბათ ამ პროექტს
დაგვიფინანსებენ, ეს სამი ნაწილისგან შედგება. ეს არის როგორც შადრევნების რეაბილიტაცია, ისე იქ ავტოსადგომის მეორე მხრიდან გაკეთება, გზის მონაკვეთის გაკეთება, სამი სტადიონის გაკეთება, იქ ორი ლოკაცია იქნება ბავშვების გასართობი. და აი ამ იმაზე ეს იგი ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ აუცილებლად, ასე ვთქვათ, ცენტრალური მთავრობა ამაში. ანუ ჯერ დაფინანსებული არ არის. არის დაფინანსებული ჯერ არის, მაგრამ პროექტი უკვე გამზადებული არის. და ანუ ეს 2000 წელს ვერ მოისწრება. არა, აქ ის როგორი რაღაც არის, არასწორი დაპირების გაცემა ნამდვილად არ მინდა, მაგრამ ჩვენ დღეს რა ეტაპზეც ვართ, ეს არის პროექტი მზად არის, ასე ვთქვათ, სამინისტროსთანაც ეს შეთანხმებული გვაქვს და ველოდებით ახლა ფინანსებს, მაგრამ ეს პროექტი ისეთი მასშტაბური არის, რომელიც წელს რომ დავიწყოთ, ამას წელს ვერ დავამთავრებთ. გარდამავალი იქნება აუცილებლად და წელს ამ პროექტის ალბათ ახლობით 40% იქნება ნათვისებული. როგორც კი, ну, ეს უკეთეს შემთხვევაში ჩვენ დავიწყოთ სექტემბერში. ანუ მანამდე იქ პროცედურული საკითხები არის, თანხის გამოყოფა, ტენდერების გამოცხადება, შემდეგ ხელშეკრულების გაფორმება და უმეტეს სამუშაოების დაწყება. ეს იქნება ძალიან დიდი მიღწევა, თუ ჩვენ დავიწყეთ ეს სექტემბერში, მაგრამ ამის ძალიან დიდი იმედი გვაქვს. ამაში ბატონ ბესო არის გუბერნატორი ჩართული თავიდან ბოლომდე და დაპირებაც მიღებული გვაქვს თავრობიდან, რომ ანუ რეგიონალური განვითარების ეს რეგიონალური სამინისტროდან, რომ აუცილებლად ამაში ჩვენ თუ გამოინახება თანხები, ხა მოგეხსენებათ, ცოტა რთული პერიოდი აქვს სახელმწიფოს პანდემიის გამო რაღაც თქმა უნდა და ბევრ სახელმწიფო ასე ვთქვათ ძართულ სიტუაციაშია და ჩვენი ასე ვთქვათ თავრობის სწორი ხმედებით ჩვენ ესეთ რთულ სიტუაციაში არ ვართ, როგორც კარგი იქნება თუ გამოინახება თანხები ნამდვილად, იმიტომ რომ ტვის მიმდებარე ტერიტორიას ნამდვილად ჭირდება ესეთი ინფრასტრუქტურის მოწყობა. ძალიან ბევრი ადამიანი დადის საღამოს. კი, რა თქმა უნდა. იქ უკვე თუ ნახეთ ორი სპორტული მოედანი ერთ გაკეთებული, ანუ ტრენაჟორებს რასაც ეძახიან საავადმყოფო სივრცე და ანუ ამისკენ თავიდან ბოლომდე მე მომართულები ვარ, რომ ეს რაც შეიძლება მაქსიმალურად სწრაფად გაკეთდეს. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ბატონო შალვა, ძალიან ბევრი საკითხი იყო, რომელსაც შეიძლება და გვესაუბრა, უბრალოდ დრო არ ყოფნის გადავაჭარბე ძალიან. სკოლების რეაბილიტაციას დაგვჭირდა ერთ-ერთი პრიორიტეტი იყო გასაოცლებს, თუმცა სხვა გადაცემებში 56 სკოლის რეაბილიტაცია გაკეთდება წელს. ძალიან კარგი, რომ აღხსენეთ, იმიტომ რომ 2009-ში იყო სკოლების რეაბილიტაცია პრიორიტეტი. ეს სკოლების რეაბილიტაცია უნდა ამოვწოროთ ჩვენ თავიდან ბოლომდე, იმიტომ რომ მომავალ თაობას აუცილებლად უნდა გქონდეს კარგი პირობები იმისათვის, რომ მათ უნდა მართონ მე მათთვის არის ეს ქვეყანა. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოგზანებისთვის, დაგემშვიდობები ჩვენს მაყურებელს და მსმენელსაც დავემშვიდობები. გეთქვით, რომ ეს იყო გადაცემა კვირის აქცენტი, მომავალ პარასკევს შევხვდებით ახალი თემით და ახალი სტუდიით ნახვამდის.